ვიყავდი მეგობრებო, რომ გიუტერი რადღეში აქ ქუთაისში თქო, გადაარია ქუთაისელები. ხო და როგორც ვთქვი, ესე რეპეტიცია ხო გაიარეს. ხო იცი, მაგრამ საბოლოო შედეგი გვაქვს ანახავი და ნახოთ ახლა რა ხნა. ასე მიმდინარეობს მასტერ კლასი ქუთაისის ცენტრში, ქალბატონო ნატო, როგორ აითვისეთ ილეთ? ძალიან კარგად, სულ გვემღერებოდეთ და გვეცეკვებოდეთ. გილოცად დამდე შოპა ახალ წელს. ყოველი დღე ბედნიერი, ჯანსაღი და გემრიელი. კლა მრავალსა მრავალ წესა ჩვენი მრავალ ჟამიერი. აბარა, თქვენ პოეტი ხარ ბრძანდები? დიახ, პოეტი ნატო. მაშ გაუმარჯოს ჩვენს ერთად დგომას, ერთობას, ძმობას, სიყვარულს, ნდობას, ერთ მუშტა ჩეკრულ დიდ ქართველობას, მრავალ ჟამიერ ჩვენს მეგობრობას. აბარა, მოკლედ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები შემოკრიბე, მათ შორის დედებიც მოვაცდინე, პატარა სამასობაში ჩაეძინა ხო არ? არა, არა, მეცდებით ვიცეკოთ. ჩვენი ვიზიტი ქუთაისში არ არის შემთხვევითი, რადგან მოგწერეს დილამშვიდობისა საქართველოს გვერდზე და გთხოვეს ჩამოსვლა და აი აქ ვართ, ყაყოფილები ხართ. ჩვენ ძალიან გავიხარეთ თქვენი, თქვენ? ჩვენ ძალიან გავიხარეთ, ძალიან სასიამოვნოა და რა ვიცი, გიყურებთ და მოგწონხართ. რამდენი მსურველია, ზოგი ჯერ ბედავს, ზოგი ვერ ბედავს ამ ცეკოს, მაგრამ ფაქტია, რომ ავაცეკვეთ ქუთაისი, პირადად მე ძალიან ბედნიერი ვარ და თავი არის, თავი არის ბედნიერება, განწყობა და რა თქმა უნდა სიხარული, რომელიც ფიქრობ, რომ მთელი დღის განმავლობაში თქვენს გაყვევათ. მადლობა, რომ გიყურეთ. ვაგზელებ ცეკვავს. დიდი მადლობა ამი ქუთაისი ცეკვას, თბილისი უერთდება, იმი სტუდია აღიღინებული, გაბედნიერებული, გიბრუნდებით ისევ ეთერში. ოჰ, შენ გენაცო. განწყობა გადმოგვიდო, რაც თავია.